რუსთავის მერიასა და ქართულოს ნებას შორის თვითმართველობის ინიციატივით გამართული მოლაპარაკება უშედეგოდ დასრულდა. 19 აგვისტოს დაგეგმილ კოალიციის აქციასთან დაკავშირებით პოზიციას აცერტი მხარე ართმობს. მერიამ ქართულოს ნებას მათ მიერ პირველ განაცხადში მითითებულ ერთ-ერთ მისამართზე მეგობრობის გამზირზე მისცა რეკომენდაცია, თუმცა კოალიცია შეთავაზებას არ ითვალისწინებს. მიზეზი აქციის შარდამას მოედანზე გასამართად სააგიტაციო პროცესის დაწყება არაც, გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული. მეგობრობის გამზირზე, რომელსაც მერია ბოლო რეკომენდაციით მიუთითებს ქართულოს ნებას პირველ ჯერზე უარი იქ მიმდინარე სარეკონსტრუქციო სამუშაოების გამოუთრეს. ის შემდეგაც კოალიციამ აქციის გამართვის ადგილად შარტავას მოედანი დაასახელა. მერიაში აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კოალიცია რეკომენდაციებს არ გაითვალისწინებს, პასუხისმგებლობა აქციის ორგანიზატორებს დაეკისრება და პროცესი კანონის ფარგლებში მოექცევა. ჩვენ თანახმა ვიყავით ორი დღის განმავლობაში შეგვეჩერებინა სარემონტო სამუშაოები მეგობრობის გამზირზე და დაგვეთმო მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე კოალიციისთვის ეს ტერიტორია. გაითვალისწინებენ თუ არა საბოლოო რეკომენდაციას ჩვენსას, ეს უკვე კოალიციაზე არ დამოკიდებული. ისინი გვეუბნებიან, რომ ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ ამ აქციის უსაფრთხოებას და პასუხისმგებლობას გვაკისრებს ჩვენ კოალიცია ქართულობის ნებას. მინდა გავმარტო, რომ რუსთავის მერია არის ვალდებული უზრუნველყოს ეს აქცია და კოალიცია ქართული ოცნება აუცილებლად 19 აგვისტოს 19 საათზე შარტავას მოედანზე გამართავს დაგეგმილ აქციას.